20$ Facebook-ის ერთ მომხმარებლის ნომრის სანაცვლოდ, სწორედ ამ თანხად ყიდის Telegram-ში შექმნელი ჩატბოტი მომხმარებლების ნომრებს, დიდი რაოდენობით ნომრების შეძენაში ფასი განსხვავებულია. ეს ყველაფერი იწყება 2019 წლის სექტემბერში, როდესაც ერთ-ერთ დაუცველ სერვერზე მიაგნეს Facebook-ის დაახლოებით 500 მილიონი მომხმარებლის ტელეფონის ნომრებს. უცნობია თუ როგორ აღმოჩნდა ეს მონაცემები იქ და თანაც ეს სერვერი არ ეკუთვნოდა Facebook-ს, მაგრამ ეს სერვერი დაიბლოკა მონაცემთა ბაზა წაშალა, თუმცა სანამ ეს მოხდა, როგორ ჩანს გარკვეულ მომხმარებებმა მაინც მოიძია სტრეს მონაცემთა გადმოტრითვაიკიდან და ზოგადად მონაცემთა ბაზებიდან კონკრეტული სასურველი ინფორმაციის ამოღება გარკვეული ტექნიკური წოდნას და ასევე დროსაც საჭიროებს, თუმცა ასეთი ჩატბოტი ძალიან უმარტივებს ბაზის ფლობელ საქმეს. მე განახებ თახლა მიმოწერას ამ ბოტთან თუ როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი Facebook-ის მომხმარებლის პროფილის საიდენტიფიკაციო კოდით შესაძლებელია ბოტის დახმარებით ამ ანგარიშზე მიბმული ტელეფონის ნომრის ნახვა და პირიქით ტელეფონის ნომრით შესაძლებელია, რომ მოიძებნოს Facebook ანგარიში, აქვს შანსი კიდევაც რომ გაგზავნილია კოდი და შემდეგ ბოტიpassword-ს, რომ იპოვა მონაცემთა ბაზაში ასეთი ნომერი ამ ანგარიშზე მიბმული დაშიფრული ნომერი ჩანს და თან ხის გადახდის შემთხვევაში ეს ნომერი სრულად გამოჩნდება. ზუსტად როდის გამოჩნდა ეს ჩატბოტი უცნობია, თუმცა Twitter-ზე usurptkhovbis dargis plevaris mier gamokveqne был апосточი ჩანს რომ ასევე ჩანს რომ 12 იანვარს 2021 წლის ეს ეს ბოტი უკვე მუშაობდა და ასევე გამოქონა ბულ პოსტი ჩანს ქვეყნების სია რომ მონაცემთა ბაზაში რომელი ქვეყნიდან რამდენი მონაცემი აქვს ხდებით საქართველოსაც და ხედავთ რომ 95193 მონაცემი შედის ამ ბაზაში საქართველოსოდან ცნობისთვის Facebook-ის ტელეფონის ნომრებს იყენებს დამატებითი უსაფრთხოების სერვისების მისაწოდებლად მაგალითად თუ Facebook-ში შეიყვანთ საკუთარ ნომერს შემდეგ თუ უცხო ადამიანის ტელეფონისდან ან პლატარიდან შევა თქვენს ანგარიშში, თქვენ ამის შესახებ მოგივა შეტყობინება. ჯერჯერობით უცნობია, წარшли თუ არა Telegram-ი ან რა ზომებს მიიღებს ამ ბოთთან დაკავშირებით, თუმცა წარშლის შემთხვევაში ეს უბრალოდ შეაჩერებს ასე მარტივად ამ მონაცემების გაყიდვის პროცესს, მაგრამ ეს მონაცემები მაინც არ ჩება ახალ მისამართომი ინტერნეტში და 2019 წლის შემდეგ, რაც ეს ბაზა პირველად გამოჩნდა, მას შემდეგ უკვე რამდენჯერმე თავიჩინა ამ ბაზამ სხვა სხვა ვითარებაში.